არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა დღეს ქუჩაში, აქ განსხვავებული პროფესიის წარმომადგენლები არიან, სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლები, პოლიტპატიმრების ოჯახის წევრები. რისი დემონსტრირება არის ეს დღე კიდევ ერთხელ და რა გზავნილი არის ოცნების ხელისუფლებისთვის, რომელიც დღევანდელ დღესაც იმისთვის იყენებს, რომ მტრად გამოაცხადოს ჩვენი პარტნიორები საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მთავარი გზავნილი არის, რომ არანაირი რეპრესიები არ მუშაობს. დაკანონებიც არ უნდა მიიღონ. ტროტუარზე დგომის გამოიქება თუ ფეისბუქზე კომენტარების გამო დაიჭერენ ადამიანებს, არაფერი არ მუშაობს. აზრი არ აქვს. ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც აქედან წასვლას არ აპირებენ და აპირებენ თავისუფლების ბრძოლას. აპირებენ ამ ბრძოლას მანამ სანამ ბოლომდე არ მიიყვანენ და არ გაიმარჯვებენ. ეს არის მთავარი გზავნილი ჩემი აზრით და ეს გზავნილი უკვე გაჟღერებულია. მიუხედავად იმისა, ეხლა რუსთაველზე მოგვეცემა საშუალება მიმართების თუ არ მოგვეცემა, ჩემი აზრით ეს აქცია შედგა და ადამიანების რაოდენობა უკვე აჩვენებს იმას, რომ არავინ გაჩერებას არ აპირებს და ეს ბრძოლა მივა ბოლომდე ყველა შემთხვევაში. აი ამაზე უნდა გკითხოთ ზუსტად გეგმა რა არის? გექნებათ საშუალება როგორ გეგმა არის, დღეს ხო ბევრი ხალხია, გეგმა არის ამაზე გაცილებით მეტი ადამიანის გამოყვანა. იმდენი ადამიანის გამოყვანა ქუჩაში მანამ სანამ რეჟიმი უკან არ დაიხევს, სანამ ჩამოიშლება. ეგ არის გეგმა.